არის, არ ვიცი რა თამაშია, მაგრამ ძალიან პრო არა. რობუქსებით მაქვს ნაყიდი 4000, რომ მომემატოს და 8. და მაშინ გადავიხადე 20 რობუქსი. აი, ისეთი სწრაფი ვარ უკვე. ვთვდებოდი ამებს, სანამ ვიდეოს გადაღებას დავიწყებდი. ჩქარა და მე ვარ ესეთი. ჩემი აზრით ლამაზია. თქვენი აზრით? ვისაც გინდათ დამამატეთ, ნახეთ. აი მე მატერია. ჩქარა. აი ეს. აი ეს. სანდრო ტილი აბულაძე 19 მაწერია. ხო, ბატონო. ვიდეოს ვიღებ. კარგი. არ შეიმჩნევა და ჩემი ტელეფონი ვა! სად გადაურჩი? აბა, არა. სულ ისე რატომ? ეს იზღება. მეტად აკელება შეგვიძლოს. ტყვია ვიყიდე ამის. იცი, სწრაფად რო ვდარბი ვარ, ცოტა უცნაურად ადის, ნახეთ. ცოტა უცნაურია. არა, ეგ აღმართზე რომ ადის. სწრაფად, აი. ეს რა არის? ვა, სად გადაურჩი? მაღიზიანებს ეს თამაში. აღარ მიყვარს. ისეთი 96 ლეველზე. ფუ, შენი კაი. ფუ, შენი. ვისაც გინდა დამამატეთ. მეტი ბრკი გონა. დანწე და უფრო და ვიდეოს ვიღებ. უკვე ნერვები მეშლება. ვიდეოს რო ვიღებ, მაგიტომ არ ვწები ვარ. და ვიდეოს რო არ ვიღებდი, დავაგდები პლანშეტს, ავაგდებდი, გადავაგდებდი მე 5000 სართულიდან. მე 5000 სართული არსებობს თუ არა, არ ვიცი. მგონი არა. მაგრამ მე მე-11 სართულზე ვარ, ბოლოს წინა ვარ. მედია ჩემი ძმა ნახავს ამ ვიდეოს. იმიტომ რომ ამერიკაშია წასული. ვა! როგორი სკინი მაქვს, მინდა ნახოს. ნუ შემიძლია გაუგზავნო, მაგრამ რავი. რომ არ ნახოს. ისე იცის ჩემო ძმამ YouTube არხი რომ აქ არ ვიცი. ვა, აი ამ სიდბილში და ხტომაში გადავიხედე სულ 250 რობუქსი, რა ამბავია. 250 და თმაში და პირბა ნიღაბში თუ რაღაცაში გადავიხადე 60. რატო გთხოვ ღმერთო გთხოვ. ახ ვახ. 96 ლეველზე ვარ, რა ჭირს ამ ჩემი გთხოვ ჩემი რეაქცია არ შეიმჩნიოთ. ინტერნეტზე ვჭედავ. ინტერნეტი რომ იჭედება მეც ვჭედავ. უსად გავუწვევი ბიჭო ღადობ. აპაცი ვისაც კამერა არ გაქვთ და ვიდეოების გადაღება გინდათ, Samsung-ში იღება რა ვიდეოები. და უნდა დარეგისტრირდეთ და ის რა ქვია, მე შეძლებთ ვიდეოების გადაღებას. ის დიდი პლანშეტიც მაქვს რა მანდ რატომ დაკლება არ შეგვიძლია იმ დიდ პლანშეტში დამებლოკა იმ Roblox-ის.